გარემოს დაცვითი გადაწყვეტილებების საჯაროობა და კომუნიკაციის სტრატეგია, ასე ქვია მედია ტრენინგს, რომელიც დღეს ქუთაისში გაიმართა. აქტივობა ევროკომისიის 2014-2020 წლების თემატური პროგრამის სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები და ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოების ფარგლებში მოეწყო. ტრენინგის მთავარი მიზანი ქვეყანაში გარემოს ზემოქმედების სწორი შეფასება და ადეკვატური გადაწყვეტილებების მიღება. პროექტის ორგანიზატორი საქართველოს მწვანეთა მოძრაობა, დედამიწის მეგობრები და პარტნიორი ორგანიზაციებია. ტრენინგი პერმანენტულ ხასიათს ატარებს და სხვადასხვა რეგიონში ჩატარდება. ვაპირებთ სხვადასხვა რეგიონში რომ ჩატარდეს, იმიტომ რომ სამიზნე რეგიონები არის რაჭა, იმერეთი, ქვემო სვანეთი, სამცხე-ჯავახეთი და მცხეთა-მთიანეთი. სამიზნე ჯგუფები არის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურები და მედია ერთად, იმიტომ რომ ანალიზი გვიჩვენებს, რომ მათი ინტერესები მსგავსია, როცა ჩვენ ვეხებით გარემოზე ზემოქმედებას და გადაწყვეტილების მიღების პროცესს გარემოსთან დაკავშირებით. აქამდე არასდროს მედიასთან არ ჩატარებულა ესეთი სამუშაოები, რომ მეტი ვიფიქროთ, როგორ ხდება გარემოს გადაწყვეტილება ის კუთხით, თქო, პროცედურების გავლა, რა უფლებები აქვს მოქალაქებს, რა შეუძლია მედიამ გააკეთოს ამ დროს, რა თემები შეიძლება დაფაროს. და ძალიან საინტერესო მიმდინარეობს ტრენინგები, ჩვენ გონია რომ ეს გააძლიერებს ზოგადად ყველა მხარეს და ეხმარება იმაში, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასება სწორად განხორციელდეს ქვეყანაში და უკეთესი ინფრასტრუქტურული პროექტები დაიგეგმოს და განხორციელდეს. აღნიშნული ტრენინგი მნიშვნელოვანია საზოგადოებასთან და მედიასთან ურთიერთობის თანამშრომლებისთვის. აქ მოსმენილი ინფორმაცია ჩემთვის მნიშვნელოვანია შემდგომ პრაქტიკაში განსახორციელებლად და ვფიქრობ მსგავსი ტრენინგები და სიახლეები რაც დღეს მიმდინარეობს სხვადასხვა სფეროში პიარები აუცილებლად უნდა ეცნობოდნენ რადგან ჩვენ კომუნიკაცია გქონდეს შესაბამისი საჯარო სამსახურის წარმომადგენლებთან მოქალაქეებთან და ზოგადად თვითმმართველობა უნდა იყოს აქტიურად ჩართული მიმდინარე მოვლენებში.